გამარჯობა. დღეს ერთი დღით ქარვასლას სავაჭრო ცენტრში მდებარე ავერსის აფთიაქს ვესტუმრეთ. მოდით დავათვალიეროთ და ერთად ვნახოთ რა ხდის ამ ფილიალს განსაკუთრებულს. თქვენ თუ ფიქრობთ, რომ აფთიაქი მხოლოდ მედიკამენტების შეძენის ადგილია, დღეს მინდა გაჩვენოთ, რომ თანამედროვე აფთიაქი ბევრად უფრო მეტია. მოგესალმებით მარიკა, მიხარია თქვენთან სტუმრობა. მოგესალმებით. კეთილი იყოს თქვენი მობრძანება ქარვასლას ავერსის ფილიალში. დიდი სიამოვნებით გაგაცნობთ ჩვენს სივრცეს. მართლაც იგრძნობა, რომ აქ შემოსულ თითოეულ ადამიანს ფარმაცევტები და კონსულტანტები ემსახურებიან სიამოვნებით, ხალისიანად, ინტერესით და ეს ყველაფერი არის ძალიან გადამდები და ძალიან შესამჩნევი. კი, ნამდვილად ასეა და გეთანხმებით. მარიკა, ხომ არ გაგვაცნობთ იმ ადამიანებს, ვინც აი ამ გარემოს შემოქმედები არიან ყოველდღიურად? გაგაცნობთ ჩვენს თანამშრომლებს მაია ცისკარიშვილი, რომელიც 22 წელია, რაც ავერსის გუნდის წევრია, ნანა იაშვილი, რომელიც ახლახან შემოუერთდა ჩვენს გუნდს, ასევე ნინო ფხალაძე, რომელიც ჩემი თანაშემწეა და 5 წელია, რაც ავერსის გუნდის წევრია. გაგაცნობთ ასევე ხატია ვენჯელაშვილს, რომელიც დაახლოებით ერთი წელია, რაც ჩვენი გუნდის წევრია. მარიამ შამათავა, რომელიც 7 წელია, რაც ავერსის თანამშრომელია. ასევე გაგაცნობთ ჩვენს კონსულტანტებს, მარიამ ტატიშვილი, რომელიც 2 წელია, რაც ავერსში მუშაობს, ელენე მერებაშვილი, რომელიც ახლახანს შემოუერთდა ჩვენს გუნდს, ნინო ხაჩიძე, რომელიც ჩვენი ახალი თანამშრომელია ასევე. ნათია თოლორდავა, რომელიც 12 წელია, რაც ავერსის გუნდის წევრია. და ლიზი მღებრიშვილი, რომელიც გახსნის დღიდან ჩვენთან არის. ასევე არ უნდა გამოგვრჩეს უსაფრთხოების თანამშრომლები და დიასახლისი. ვფიქრობ, მათ გარეშე ჩვენი ყოველდღიურობა წარმოუდგენელია. მარიამ, რას ნიშნავს თქვენთვის იყოთ კომპანია ავერსის ფარმაცევტი და როგორ ფიქრობთ, რა განსაკუთრებულ ღირებულებას უნდა ფლობდეს თანამშრომელი, რომ შეძლოს ჩვენს კომპანიაში მუშაობა? ჩემთვის როგორც ფარმაცევტისთვის მნიშვნელოვანი არის მოსმენა, გულის ხმიერება და პროფესიული ზრდა განვითარება. ასევე მნიშვნელოვანი არის მომხმარებელთან პოზიტიური განწყობის შენარჩუნება. მარიკა, სივრცე არის საკმაოდ დიდი, ნათელი, ტევადი და ეს ალბათ იძლევა შესაძლებლობას, რომ მომხმარებელს გაუადვილოთ არჩევანის გაკეთება. დიახ, გეთანხმებით სალომე, ქარვასლას ავერსის აფთიაქში მომხმარებლებს დახვდებათ პარაფარმაციისა და მედიკამენტების სრული ასორტიმენტი. ვცდილობთ შევქმნათ სივრცე, სადაც მომხმარებელი მარტივად და კომფორტულად გააკეთებს საკუთარ არჩევანს. ანანო, გამარჯობა. მოკლედ აქ პატარებისთვის განსაკუთრებული სივრცეა. დიახ, თქვენ აქ დაგხვდებათ ჩიკოს სრული ასორტიმენტი, ბავშვთა კვებისთვის განკუთვნილი სხვადასხვა აქსესუარები, ტანსაცმელი, ფეხსაცმელი და სხვა ყველაფერი, რაც თქვენს პატარას დასჭირდება. დიახ, სწორედ კომპანია ავერსია ჩიკოს ოფიციალური წარმომადგენელი. ჩიკოს ფართო ასორტიმენტი კი ორ შოურუმში, სავაჭრო ცენტრ ისტ პოინტსა და ქარვასლაშია წარმოდგენილი. გამარჯობა, რით შემიძლია დაგეხმაროთ? მზის გადამცველს ვუჯდებ ტანისთვის და რომელს გაუწევთ რეკომენდაციას. ანუ აი აქეთ არის წარმოდგენილი მზის განდამცავები, ბაბეს ბრენდი არის წარმოდგენილი, დერმედიკი, მალიბუ, დაახლოებით კანის ტიპი როგორი გაქვთ? სახეზეც გინდათ და ტანზეც რო გამოიტანოთ. მინდა სპრეის ნახე თუ ეძებ. ნორევა, ბაბეს ზეთოვანი მისტი არის, აგრეთვე ბაბეს სპრეის სახით ლოსიონებია. რაც ჩემ კანს უსწრება და რაც მომწონს არის 50%-იანი SPF-ი და მგონი კარგი ვარიანტი იქნება ბაბესი. ნუ თუ ნორმალური ტიპის კანი გაქვთ, მაშინ ეს შეგვიძლია რომ ვნახოთ და აი იქით გადახდის აპარატთან შეგვიძლია ვნახოთ. გილოცავთ შენ აზენს. ბედნიერი დასვენება. დიდი მადლობა თქვენ. ვიცოდი რომ აქ დამხვდებოდი. <laughs> მოგესალმებით. მე საკმაოდ ხშირად ვარ, იმიტომ რომ ქარვასლას ფილიალის აუთლეტ სივრცე არის ჩემთვის ძალიან ძალიან საყვარელი ადგილი, იმიტომ რომ ჩემი საყვარელი ბრენდების ძალიან ფართო ასორტიმენტია. და მე როგორც ვიცი, აქ იქნება ყოველთვის 80%-იანი ფასდაკლება. ყოველთვის საინტერესო პროდუქცია. ასე რომ ჩავუსაფრდეთ. ასორტიმენტი, რაც ყველაზე მთავარი არის, ძალიან ბევრი რაღაცა არის კიდევ დარჩენილი, იმიტომ რომ რამდენჯერ მოსულ ვარ და უკვე გაყიდული იყო ბევრი რაღაც, მაგრამ სწრაფ-სწრაფად სწრაფ-სწრაფად ივსება დახლები, ნამდვილად. წავალ გავაგრძელებ სივრცის დათვალიერებას და მომხმარებელს გამოვუშვებ, მგონი რომ კომპეტენტურად მოემსახურებიან რა თქმა უნდა, გამოვუშვით დროებით. მიუხედავად იმისა, რომ ვიცოდი ქარვასლას ავერსის ფილიალი ინოვაციური და ტექნოლოგიურად განვითარებულია, ამას აქ ნამდვილად არ ველოდი. ხო, ეს ნამდვილად ჩვენი დამხმარეა, რომელიც დღის განმავლობაში არაერთხელ ზრუნავს ჩვენი გარემოს სისუფთავეზე. ჩვენთვის ყველაზე მნიშვნელოვანი ადამიანია. სწორედ ამიტომ პროფესიონალური მომსახურეობა. ჩვენი ყოველდღიური საქმიანობის ყველაზე მნიშვნელოვანი ნაწილია. საკმაოდ ხშირად ვստუმრობ ქარვასლაში მდებარე ავერსის ფილიალს, რადგან აქ მომსახურება, კონსულტანტების დახმარება და ასორტიმენტის შერჩევა ჩემთვის უფრო მარტივი და პრაქტიკულია. ამ ყველაფრის გათვალისწინებით ხშირად ვստუმრობ ამ ფილიალს და კომფორტულად ვგრძნობ თავს. დღევანდელი სტუმრობის შემდეგ ერთი რამ თამამად შემიძლია ვთქვა, რომ ქარვასლას სავაჭრო ცენტრში მდებარე ავერსის საფთიაქი არის სივრცე, სადაც დაგხვდებათ პროდუქტების ფართო არჩევანი, კომფორტული გარემო, პროფესიონალთა გუნდი და პატარა ინოვაციებიც კი, რომელიც ყოველდღიურობას კიდევ უფრო ამარტივებს.